მოგვიდა ისე მოხდა რომ ამ ფესტივალზე ჩამოვიდა შესანიშნავი მწერალი მე ძალიან მიყვარს და თემსოფლოში ძალიან ცნობილია შეიძლება საქართველოს არ არის ისეთი ცნობილი ერლენდ ლუ გადასარები ნორვეგიელი მწერალი მისი ციგნი გამოსცეს ესე იგი ბანკურ სულაკაურის გამომცემლობა თამარ კვიჟინაძე გახავთ თარგმნელი ეს არის ძალიან ბევრი ენაზე თარგმნელი თემსოფლოში ბესტსელერი და კარგად ცნობილი მწერალი და გადასარები ადამიანებს ხოლმე გავიცანე პირველად ძალიან ესეონა როგორც ხდება ხოლმე ხო ის ნორვეგიელი კაცთან გადასარები იქნებოდა ხო პირველ ადგილზეა მსოფლიოში ყველა ყველა მაჩვენებელი ყველა მაჩვენებელი ყველა მაჩვენებელი პელენ იმან არია მაშინ თორე და ბედნიერებას ეხება ეს ციგნი ეს ციგნი ეხება ბავშვებს განსაკუთრებით ესე იგი ახალი თაობის ადამიანებს ალბათ საინტერესო იქნება თორე ამ წიგნის პერსონაჟის პრობლემები ძალიან ახლოა არამხოლოდ ნორვეგიელი ახალგაზრდებს ალბათ ნაიბური სუპერი ასე ნაიბური სუპერი არის ციგნის დასახელება ასე ქვია ამ ციგს დიმიტრი რა. როგორი ნაიბური ხარ? გადმოგცემა სუპერი. დიდი მადლობა. თარგმანში, ორიგინალში მაინტერესებს. ერლენდ. ასე ქვია. ნორვეგიულად უთხარი რა. ნაიბური წერტილი, სუპერი წერტილი. ნაიბურს ან სუპერს. ხო, ინგლისურად ასე ქვია. ეს გადმოგცემა ძიმა. მომეწონა. გადმოგცემა წაიკითხოს ვარ ძიმა გადმოგცემა. ძიმა აღარ გადმომცემს. იკი ძიმა და გაინტერესებს. შენ ჩემი ინსტანცია უნდა გაიაროს. დათო უყურე და გიხაროდეს ციგნის გულისთვის არის უკვე ჭუბი. ხო, ეს უკვე მომწონს. ციგნის ჩემ აიპაჟა ტელეფონში რა ხო რა ხდება? ამინდა ეს ანონსი გავაკეთო რომ არ დამავიწყდეს წიგნებთან დაკავშირებული ჩვენ ყოველს ასეთი მწერალი ნუ ქართველია რასაკურველია წარმოშობით მაგრამ გერმანიაში გაიზარდა ძალიან პატარა იყო აღმოჩნდა გერმანიაში და ნინო ხარატიშვილი ისა გერმანულად წერს და ძალიან ცნობილია ესე ყველაზე ნაკლებად ცნობილი ალბათ არის მის მშობლიურ საქართველოში და ესე იგი მოგვეცა იმის საშუალება რომ ინტელექტმა გამოსცა გამოცნობილი ინტელექტმა გამოსცა მისი წიგნი ცნობილი რომანი ჟუჟა რომელს ბევრი პრემია მიიღო ლიტერატურული, როგორც გამოვიდა, დიახ და უკვე გერმანულად არის დაწერილი, ახლა გვაქვს საშუალება რომ ქართულად გავეცნოთ და მეტიც გვაქვს საშუალება რომ ჩამოგზანებული ამჟამად თბილისში იმყოფება ნინო ხარატიშვილი, გადასარები ადამიანი მწერალი, სხვაშორის მისი პიესები ძალიან პოპულარულია გერმანიაში და არ მხოლოდ გერმანიაში, ევროპაში ბევრ თეატრებში იდგმება და თვითონაც რეჟისორიც გახლავთ ნინო ხარატიშვილი და დღეს ესე იგი გოეთეს ინსტიტუტში მისი შემოქმედებით დაინტერესებულ ადამიანებს ექნებათ საშუალება რომ შეხვდეთ მას პირადად ну შვიდის ნახევარი საღამოში მაინც გერმან გოეთე რომ გერმანულია შვიდის ნახევარი ან შვიდი ყოფილიყო ან ის ნუ შვიდის ნახევარი რა ქნა ჩოლებრივი დროა რატომ არ ყოფილიყო ეგეს მართლა ნუ ჩვენ არ გვაქვს ეს ხოდა მაგ კი ბატონო ესე იგი დიდი დიდი მადლობა კარგით ახლა არა იცით რა დაუბრუნდე ნორვეგიულიდან თარგმნა პირდაპირ ფაბატონმა თამარ კვიჟინაძემ მე ვფიქრობ რომ ინგლისურიდან თარგმნა ხო აი ამიტომ აქ შეგეთხება ამიტომ რომ საერთოდ სკანდინავიელი მწერლები ეხა არის ტრენდი ამ ლიტერატურულ სამყაროში მთელ სოფლიოში ყველაზე მოდაში არიან და ფანტასტიკური ბესტსელერები ახლა ხო და ნორვეგიულიდან სათარგმნა. კი, ნორვეგიულის ქართულად წოდნე ერთი კი ვიცი, მაგრამ არა, ორი ვიცი. და ნუ ახლა ბოლო წლებში მაგრამ მოიწა კინოს წერილობას ნორვეგიის. კი, ბატონო. ამიტომ ნორვეგი შვედურიც აი სკანდინავია. სკანდინავია რა. ჩვენ ესე იგი ნორვეგიულ ლიტერატურასთან გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, იმიტომ რომ დიდი ნორვეგიელი მწერალი კონტრანსუნი მოგეხსენება საქართველოსში ბრანდებოდა მე-20 საუკუნის დასაწყისში და მა ეს ნობელის პრემიის ლაურეატი 1920 წელს მისცეს ნობელის პრემია და მას დაწერილი აქვს წიგნი საქართველოზე, რომელსაც ქვია ზღაპრული ქვეყანა. ესე იყო საქართველოს ფანატიკოდ შეყვარებული ადამიანი და დაწერა პიესა, რომელიც ძალიან პოპულარული იყო ევროპის თეატრებში, მაშინ თამარ მეფესა და ჩვენს წარსულზე და ჩვენს ისტორიაზე და ასე იგი ერთგვარად ვალში ვართ ნორვეგიული ლიტერატურასთან კონტ ჰამსუნის ასე თქვა კონტ ჰამსუნის ამერლენსაც ესეთი მაყოფილი იყო ესეც სამაროხეთ როგორც ხდება ხოლმე ბევრი ვისაუბრეთ სხვადასხვა კონტ ჰამსუნის შესახებაც. რაც შეიძლება ხა ქართულ წერილებს ჩვენი შესანიშნავი წერილის ორი წიგნი მინდა წარმოგიდგინოთ ახალი. წერს და წერს ხო ისე? წერს და წერს მოგეხსენებათ ჩვენი აკა მურჩილაძე არის ერთ-ერთი ყველაზე პროდუქტიული წერალი არა მარტო საქართველოში მსოფლიოში გასაგებია რატო არის ესეთი პროდუქტიული ბევრი მიზეზის გამო ერთ-ერთი თავი მიზეზი ისე რომ საქართველოში არ ცხოვრობს და არავინ არ უშვის ხელს წერაში მოგეხსენებათ როგორც დაანჩენ ქართულ წერილებს რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და ესე იგი ორი ახალი წიგნი უკვე გვაქვს მისი შენი სიამოვნებით უსმენ ხოლმე რადიოში მის როგორც სულ ყოველდღიურად 5 წუთი ხო ყველა ფერს სიამოვნებით მოუსმენ და რაღაცა ერთყვება ხო ისე იცი რომ იცი ნამდვილი კლასიკოსია და ეხლა მე სუბიექტურად მიყვარს ბუნებრივია და ესე იგი ერთი წიგნი ერთი მისი წიგნი რომელსაც ქვია კემერა ალბათ ერთგვარი გაგზელება აი მისი პერსონაჟების ცხოვრების რომელიც ეხება არა მხოლოდ ერთ ადამიანს კონკრეტულ თავგადასავალს, არამედ მთელი თაობის და მთელი დროის და მთელი ჩვენი ქვეყნის ალბათ ეს არის პერსონაჟის მეტსახელი, რომელიც ესე იგი თამაშობს ტოტალიზატორში. მისი ცხოვრება აღწერილი სამწუხაროდ მთელი საქართველოს თუ არა, ნუ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის ჩართული ამ პროცესში.
და ესე იგი აი ამ რა ხდება ერთი შეხედვით ესე მე შეგით იშვიათად მოხვედი არსებობს არ მითამაშე ტოტალიზატორში მაგრამ იშვიათად მოხვედი მაგრამ მიგზნია რომ ესე ამის გარდა არსებობს სხვა სამყარო ანუ ის რასაც ერთი შეხედვით ხედავ იმის მიღმა იმალება კიდევ უამრავი ადამიანის ბიოგრაფია მისი ტრაგედია თუ გამარჯვების სიხარული ასე შემდეგ და ეს არის ესე იგი მთელი თაობის მთელი ქვეყნის და ეს გამოიარა მართლა თემა ქვეყანა იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდა ყველაფერს თავი დამანებოთ არიან ადამიანები რომლებიც ესე იგი მთელი ცხოვრება არაფერს არაკეთებენ გასაგებია თქო არსებობენ ვინც სადღაც მუშაობს რაღაცას სწავლობს და პარალელურად ფსონსდებს მაგრამ გაჩნდნენ ისეთი ადამიანები რომლებიც არაფრით არ არიან სხვა რამე დაკავებული და მთელი ცხოვრება მხოლოდ ესე იგი ტოტალიზატორში გაატარეს და აი მათი თავგადასავალია მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი ალბათ თავიან თავის წარსულსაც ამოიცნობს თავის აწყოსაც და იმედია მომავალსაც უკეთეს განაცხადებას მიიღოს მომავალთან დაკავშირებით ეს კემერა გახლავთ ესე იგი ეგრეთ წოდებული მაზავში კი მათივე ლექსიკა რო ვიხმაროთ ხოლო რაც შეიძლება მეორე წიგს ესე იგი გიოს მეორე წიგს ეს არის აკამორჩინას მეორე წიგნი ეს არის ჩტილი გზაზე რომელიც საკმაოდ განსხვავდება მისი ლიტერატურული ტექსტებისგან ძირითადად ისიც მაინც ეს არის ფიქშენ რასაც ისქმის ანუ ეს არის მხატვრული ლიტერატურა და ეს საკმაოდ განსხვავებული მისივე შემოქმედებაში ესე იგი სხვა წიგნებისგან იმით რომ არის დოკუმენტური პროზა და აღწერილი აქვს გიოს ესე იგი ეს აკამორჩინაძეს აღწერილი აქვს ჩვენი ქვეყნის ესე იგი წარსული ყოფითი წარსული ესეთი ყოფითი და წარსული რომელიც დეტალებიც აი რაღაც საუკუნის თავში მეოცე საუკუნის 20-იანი წლები ანუ საბჭოთა ხელისუფლების შემდეგ როგორ ხდებოდა სტერეოტიპების ფსევდოფასეულობების ჩამოყალიბება ლეგენდების შეთხზა და ასე შემდეგ როგორ ხდებოდა მაგალითად ამა თუ იმ კინოს გავლენა ესე იგი ქართული ცნობიერების ჩამოყალიბებაზე, მენტალურ ფორმირებაზე და ასე შემდეგ, ეს ძალიან საინტერესო წიგნია იმ ხრი, ვინც არის ესე იგი საბჭო წარსულის მკვლევარი. განსაკუთრებით საინტერესო იქნება ალბათ ესე იგი ახალი თაობის ადამიანებს იმ ხრი რო ესე იგი აღმოაჩენენ მათთვის უცნობ საბჭოთა საქართველოს, ესე იგი ჩვენ ის ამასაც ჩვენ მოვესწარით, ყველა თუ არა, ანუ განსა ალბათ ვერ მოესწრებოდა ჩიკასაც დაანებეთავია. კი, შენ რატკი გამოიყურე, მაგრამ მაინც მოესწრებოდა, მაქვს ეჭვი. და once საბედნიეროდ ვერ მოესწრებოდა ესე იგი ამ მართლა საშინელ წარსულ საბჭოს გულისხმობ და მაგრამ აი აკას ხო ის ამ მიჭერს ადამიანად ესე იგი მაინც ცდილობს რომ აი სუბუქად მოგაწოდოს აი უამრავი სიმახინჯე რაც ახლდა იმ თელი ეპოქას ჩვენ საბჭოურ წარსულს და როგორ იქნებოდა ესე იგი ლეგენდები როგორ ცხოვრობდა ხალხი ამ ლეგენდებში საოცარი ის არის ბევრი რამ რომ მე გამახსენდა ჩვენი თაობის ადამიანს გაახსენდა მაგალითად გამახსენდა დეფიციტი საბჭოთა დეფიციტი ხო ბევრი რამაზეც დეფიციტი მაგალითად იყო გამახსენდა აღწერილია აკას ესე იგი საპნის დეფიციტი რომ მე მახსოვს რომ მაშინ ხო ის ბევრი თერთმულში დავდიოდით ხოლმე რომ დაგპატიჟებდა შეგეძლო ასე ის იყო დაუწერილი კანონი შეგეძლო 20 კაცი წაგიყვანა სტუმრად პრობლემა არ იყო ხოლმე მე მახსოვს რომ საკოში რომ ჩავდიოდი ბებია ჩემს კონე ძველებური ჩემოდნები ერთ ჩემოდანში იყო ტუალეტის ქაღალდი მეორეში იყო საკონი მესამეში იყო რაღაც სარეცხის საშუალება და ეს მარაგი იმდენ ხას გამოყვა ფოტოსერვის რომ აი შეგნებული ბავშვობიდანაც კი მახსოვს რომ იქიდან ვიღებ. საიდან გაჩნდა ეს როგორც ამაზეა ის წინ ეს როგორ ჩნდებოდა ეს დეფიციტის გამო. ანუ ხალხს ეს ყველგან ეს იყო რომ შეხვიდოდი აბაზანში თქვა სავსე იყოს ხო გავსოთ სულ ზაფრისუნები გიყო. აგროვებდა ეს ხალხი შიშის გამო გაქრებული. ამ თაობის ადამიანები დღემდე ცდილობენ ტომრებით შეიძინონ, ასე ვთქვა ეს სინდრომი დარჩა. ა დარჩენილი კი. ხო მაგრამ ასთან ახლა ლეგენდა. ალბათ კაგები არ ცნობ ხო კაგებს რომ ყველაზე კაი ის საპონი იყო ერევნის დიდი იყო ასე აგურ გახსოვთ როგორ დაუჯერებელი სუნი ქონდა და წარმოუდგენელი ფერი მაგრამ ლეგენდა იყო ეს იყო სასარგებლო და ჯანმრთელობის თუ ჩაფუსტავდნენ იმას ხო ხო აი ეს ამ საფუძვლზე და გაფთალიდნენ გარაკაში ძალიან კარგად აღწერილი კინო გავლენები კინო გავლენები რომელიც მე მაგალითად არ მახსოვს მაგრამ გადმოცემით ვიცი ხე მამაჩემისგან და ანუ ჩემს გარდაცვალების დღეს ხონებული ესე იგი რა მახსოვს იცი რომ ესე იგი აი ეს მახსოვს რომ ამას მეუნებოდა რომ ესე იგი მარტო ესე იგი ჩვენ უბანში და კუსტვის ტყეების მისადგომები კი არა თბილისში კი არა მარტო საქართველოს სადაც ხე იყო და ტყე იყო მოკლედ ყველა ხე იყო დაკავებული რომ გამოვიდა ფილმი ტარზანი იყო ასეთი ფილმი მეორე სოფლის მე გამოვიდა ჯონი ვაის მემლერი თამაშობდა ამერიკის ჩემპიონი ხა დახტა როგორც ჯონი ვაის ერთი ხედან ცდილობდა მეორე ხეზე გადაფრენას და გენი ძილოს გენი რომ გამოვიდა ბებიებს აქცევდნენ შილიშნები საჩინიტებს უკეთებდნენ ტყეში თურმე ხო და ну а შესანიშნავი შვიდეულზე აღარაფერ ეს შესანიშნავი შვიდეულის გავლენა ჩვენს მოვესწარით და ესე იგი ჩვენი თანაკლასელის мама მახსოვს
ესე იგი მისი სახე პირველად რომ რაჩვენეთ გაზეთი ხო გასო გაზეთებში მეორე არხზე ეწერა ხომ პროგრამა ტელევიზია მოკლე სუ სამი არხი მქონდა და იქ რო წავიკითხეთ ჩვენ თვითონ წავიკითხეთ რომ ტელევიზორში უნდა ყოფილიყო შესანიშნავი შუშინდაული და ის რომ რაჩვენეთ ჩვენი კლასელის მამას აი შოკი მიიღო ერთხელ დაიჯერა რომ შეიძლება ტელევიზორში გაეშვათ შესანიშნავი შუშინდაული რომელსაც აი გადატრენება მოახდინა ალბათ ქართველებზე იმიტომ ასე ჩაცმული ასე მოლაპარაკე ასეთი მიხრა მოხრის ადამიანები არსად ნანახი არ ყავდა ასე მელოტი კაცი და ასეთი სექსუალური ასეთი სექსუალური ასეთი სიმპათიური და თელს თაობაზე მოახდინა ის არუშნელი გავლენა ისე იგი ფრაზეოლოგიაზე გადამღერებული ეგეთი გამართლებული ფილმი არ გაიშვა ხო შვილი სამურაიდან გააკეთეს რა ან ამან უფრო დატოვა კვალი ვიდრე იმან რა რომელიც აა გვანცას ეს გადავწეთ გვანცას ამიტომ გვაც ამას ვერ მოისტრო მარტო ბემიამისის საქმეს მოისტრო და გვანცა აი ეგ იყო დანარჩენს გაეცნოს ესე პატარა მაგრამ გაიწმინდა